მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ აქ არსებობს ორი ლეგიტიმური ინტერესი. ერთი მხრივ ინტერესი იმისა, რომ უკანონოდ არავის არ ჰქონდეს საშუალება, რომ მოუსმინოს ვინმეს, შესაბამისად ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამავე დროს ლეგიტიმური ინტერესი არსებობს, გნებავთ გამოძიების, გნებავთ სხვა ტიპის საფრთხის, რომელმაც შეიძლება ეროვნულ უშიშროებას შეუქმნას ხოლმე პრობლემები, რომ ასევე შესაძლებელი იყოს მოსმენები, რომელიც განხორციელდება ოპერატიულად და ეს ტექნიკური საშუალება გამოყენებული იქნება. ამიტომ ამ ორი ინტერესის შეჯერება არის მნიშვნელოვანი, ოღონდ ისე ჩვენი აზრით, რომ არც ერთს არ ევნოს. ანუ ერთის დაცვა მეორის ხარზე არ უნდა მოხდეს, უნდა იქნას მოძებნილი და შემუშავებული ისეთი მოდელი, რომელიც უზრუნველყოფს ორივე ინტერესის მაქსიმალურ დაცვას. და წინასწარ შემიძლია ვთქვა, რომ შემოთავაზებული ორივე ვერსია გაცილებით უკეთესი მოდელია, ვიდრე დღეს არსებული სისტემა. ეს თავიდანვე უნდა იქნას კონსტატირებული და ამავე დროს ალბათ ისიც უნდა ითქვას, რომ ალბათ პრაქტიკულად არ არსებობს მოდელი, არც ჩვენთან და არც უცხოეთში, რომელიც სრულად უზრუნველყოფს, აი 100% დარწმუნებულობით უზრუნველყოფს დაუშვათ რაიმე უკანონო ხელყოფას ამ სამართლებრივ სივრცეში და უცხოეთის, მათ შორის დემოკრატიული ქვეყნების გამოცდილება მეტყველებს, სადაც მაღალია საზოგადოებრივი კონტროლით, სამართლებრივი მექანიზმებით ამ კონტროლისთვის არის შექმნილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, სადაც ჩვენ ხშირად გამხდარვართ მოწმენი იმისა, რომ უკანონო მოსმენებს ადგილი ჰქონია. გნებავთ საერთაშორისო სივრცეში, არ ვიცი, მე მახსენდება საფრანგეთის მაგალითი, ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი, სხვა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შესაბამისად არ უნდა ვცადოთ მაქსიმალურად დავიზღვიოთ თავი ასეთი ტიპის ცდუნებისაგან, იმიტომ რომ რაც ნაკლებია სამართლებრივი გარანტია ჩარევისგან დაცვისა, მით უფრო მაღალი შეიძლება იყოს ცდუნება. და ერთიც გასათვალისწინებელია, რომ ტექნიკური პროგრესი იმდენად სწრაფად მიდის წინ, რომ შეიძლება დღეს ჩვენ ვერც კი მივადევნოთ თვალი, ვერ განუჭრიტოთ დაუშვათ ის შესაძლებლობები, რომელიც შეიძლება ტექნიკურმა პროგრესმა ხვალ გააჩინოს. ამიტომ მე პირადად საკმაოდ მოქნილად უყურებ ამ სიტუაციას. ვაფასებ, რომ ეგრეთ წოდებული სესიაშვილ ფოფხაძე ბესელიას ინიციატივა, კიდევ ერთხელ ვამბობ, წინ გადადგმული ნაბიჯია მოქმედ სისტემასთან შედარებით, მაგრამ იქ ვხედავ ძირითად ხარვეს, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ის ძალიან კარგი ინსტიტუტი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსტიტუტი, ამ შემთხვევაში ორმაგი როლის მატარებელი გამოდის ამ ვერსიიდან. აქ იგულისხმება ის, რომ ერთის მხრივ ის იქნება ამ პროცესის მონაწილე და მეორე მაკონტროლებელი და ზედამხედველი. ანუ საკუთარი თავის მაკონტროლებელი ვით შეიძლება გამოვიდეს, ძალიან მარტივად რო ვთქვათ, და ჩვენ ვფიქრობთ, რომ არ შეიძლება ეს ორი ფუნქცია, აქ უკვე გადავდივართ ინიციატივაზე, რომელიც ამ თვალსაზრისით მე უფრო მესიმპატიურება და ეს არის ვახტანგ ხმალაძის ინიციატივა, რომელიც გულისხმობს, რომ ეს ცალკე გატანილი უნდა იყოს ეს ფუნქცია და ესე იგი გასაღების, ანუ წვდომა. მე ვიზიარებ სხვათაშორის პრეზიდენტმა ბრძანა, რომ პროფესიონალებმა უნდა განახორციელონ თვითონ უშუალოდ მოსმენა, რა თქმა უნდა ეს ასე უნდა იყოს. ამიტომ ტექნიკური შესრულება ეს არის ერთი უწყების შიგნი და ამ უწყებას, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, შეიძლება შინაგან საქმეთა სამინისტრო ერქვას, იმიტომ რომ იქ არსებობს შესაბამისი უფლებამოსილებით, კანონით გათვალისწინებული უფლებამოსილებით აღჭურვილი თანამდებობის პირები და სამსახურები. მეორე მხრივ კონტროლის მექანიზმი, რომელიც გამოსულია, ანუ ნებართვის გაცემის დროს, რომელიც ამოწმებს, რამდენად კანონიერია ეს მოქმედება, ანუ შეესაბამება თუ არა კანონით დადგენილ წესს. აქ არის ორი წესი, ერთი, რომ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში არსებობს პროკურორის დადგენილება, ხოლო სხვა შემთხვევაში არსებობს სასამართლოს მიერ გაცემული ბრძანება. და ამ შესაბამისობას ამოწმებს, ხოლო პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსტიტუტი უკვე არის ზედამხედველი ზოგადად ამ პროცესისა და ასეთი
ვერსია შეიძლება როგორც თქვენ ბრძანეთ, რადგან ორივეს აქვს თავისი დადებითი ძალიან მნიშვნელოვანი მხარეები, შეიძლება შეჯერდეს კიდეც, შეიძლება გამოინახოს ჩემი აზრით კარგი გამოსავალი, კარგი ოქროს შუალედი. Და ამ ტიპის შეთავაზებებს მე ვხედავ კიდეც, იმედი მაქვს, რომ დამატებითი კონსულტაციები ამ ნაბიჯამდე მიგვიყვანს კიდეც. ხო. მე ამ თემაზე აქ ამ სტუდიაში არაერთხელ გვისაუბრია ზოგადად და ჩემი დამოკიდებულება ამ თემასთან დაკავშირებით შემიძლია გავიმეორო. მე ვფიქრობ, რომ ხელფასის პარალელურად პრემირების ინსტიტუტს აქვს არსებობის უფლება, მაგრამ პრემირების ინსტიტუტი უნდა იყოს საგამონაკლისო, განსაკუთრებული დამსახურებისათვის დადგენილი წამახალისებელი ნორმა, რომ სისტემა თანამშრომლებმა იცოდნენ როდის, რატომ და რა პირობებში, რომ უკეთესი სამუშაოს ან განსაკუთრებულ პირობებში სამუშაოს შესრულებისათვის მათ შეიძლება ეს წამახალისებელი საზღაური ამ შემთხვევაში მატერიალური მიიღონ, თუმცა პრემირება არ არის მხოლოდ მატერიალური წახალისება, აქ შეიძლება იყოს წახალისების სხვა მორალური ფორმებიც გამოყენებული, რა თქმა უნდა, და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ჩემი აზრით ლეგიტიმური მიზანი იმისათვის, რომ სისტემამ იმუშაოს უკეთ და არსებობდეს სისტემაში სახელმწიფო სამსახურში წამახალისებელი ნორმები და ერთგვარი ჯანსაღი კონკურენციის პირობები თანამშრომელთა შორის. რაც შეეხება, ხო, მიხედავთ იმისა, რომ ვინ ამბობს ამას, დაუშვათ, ხო, მათგან მართლაც ვერ მივიღებ მე საყედურებს, იმიტომ რომ შეგვიძლია ნახოთ ძალიან მოკლე ისტორიულ მონაკვეთში, როგორ იხარჯებოდა მათ ხელში ფინანსური რესურსები, სახელმწიფო საჯარო რესურსები, მაგრამ ჩემთვის ახლა ეს არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არსებითი საკითხი არის, უნდა მივიღოთ თუ არ უნდა მივიღოთ და ჩვენ მქონდა გახსოვთ საუბარი იმაზე, რომ შეიძლება ცალკეული თანამდებობის პირების მიმართ, სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირების მიმართ უარი თქვას და პარლამენტი ასეც არის, პარლამენტში პრაქტიკულად პრემიები პარლამენტის წევრებზე არ გაიცემა და შეიძლება ეს გარკულად ახმულიც კი იყოს კიდეც, ერთგვარ უთანაბროდ იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო სამსახურის ზოგიერთი წარმომადგენელი იღებს პრემიას ან დანამატს, ხოლო დაუშვათ პრემიას არ იღებს პარლამენტის წევრი. მაგრამ მთავარი მაინც ჩემი აზრით არის ის, რომ შევხედოთ, იცით როგორი თვალით, რომ არ წარმოიქმნას დისბალანსი. როგორია მაგალითად მინიმალური ხელფასი, როგორია პენსია ქვეყანაში და როგორია დაუშვათ პრემია. აქ თუ ჩვენ ვხედავთ უფსკრულს, ბუნებრივია, რომ შეიძლება სახელმწიფოსა და მოსახლეობას შორის გაუცხოების გაუცხოება შეიმჩნეოდეს. ამიტომ ვფიქრობ, მართალია მე იმ გათვლებს არ ვეთანხმები, რა გათვლებიც გამოაქვეყნეს და ვარაუდი იყო ეს უფრო და არა გათვლები, ეს უფრო პოლიტიკური ხერხი იყო, პოლიტიკური კონტექსტის ხერხი იყო პენსიის ზრდასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ამოცანა, რომელსაც ორი წლის განმავლობაში ასე დაბეჯითებით ვადგავართ, რაც გულისხმობს იმას, რომ საჯარო რესურსებს, სახელმწიფო ბიუჯეტს ჩვენ მივეცით სოციალური აქცენტი, ჩვენ ამისთვის კიდევ დამატებითი ნაბიჯები უნდა გადავდგათ, ისევე როგორც ჩვენ ჯანდაცვაში, საყოველთაო დაზღვევაში, ცეჰეპატიტის მკურნალობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გამომნახეთ საშუალებები ბიუჯეტის ხარჯვისა, რესურსების ხარჯვისა, ასევე ვფიქრობ, რომ მომავალში ჩვენ გვაქვს ორი კარგი პერსპექტივა. ერთი, ეს არის ეკონომიკური ზრდა, შესაბამისად ბიუჯეტის ზრდა და მისი როგორც საშემოსავლო, ისე ხარჯვითი ნაწილის გაზრდა და შესაბამისად უფრო მეტი დაფინანსება სოციალური თვალსაზრისით გაუმჯობესებისა. ამ დისბალანს, რომელიც ეხლა იგრძნობა, რომელიც შეიძლება მინიმალურ ხელფასსა და დაუშვათ პირობითად ვამბობ სახელმწიფო სამსახურში მაქსიმალურ ხელფასს შორის არსებობს, ნელა-ნელა ეს უნდა დავაახლოვოთ და შეიძლება ზრდის ტემპი იყოს უფრო მეტი პროცენტულად მინიმალური ხელფასის და პენსიის, ვიდრე დაუშვათ მაქსიმალური ხელფასის. თუ ეს არ დავაახლოვეთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი იმის გათვალისწინებთ, ვინ რა მოცულობის სამუშაოს ატარებს, ძალიან ძნელად წარმოვიდგენია
ნამიბია მომავალში ეგრეთ წოდებული სოლიდარული საზოგადოების ჩამოყალიბების პროცესი წარმატებულად გაგრძელდეს, მაგრამ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვნად მესახება თუ აქ ისევ აქცენტს გავაკეთებთ პენსიაზე საპენსიო რეფორმის წარმატებულ განხორციელება და საპენსიო ფონდების შექმნა, რაც დაგვანახებს ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში იმ შესაძლებლობას, რომ შრომა დაფასდება და შრომითი სტაჟის შესაბამისად და იმ წვლილის შესაბამისად, რასაც ადამიანი ამ საპენსიო ფონდებში შეიტანს, მას გაცილებით უფრო უზრუნველყოფილი სიბერე ელოდება. ეს არის პროცესი, ამ პროცესს მე ვისურვებდი, რომ პირველი ნაბიჯები დაუშვათ, საპენსიო რეფორმის პირველი ნაბიჯები უფრო სწრაფი ტემპით მიმდინარეობდეს. მე ვიყავი იმ კოლეგებთან, პარლამენტის დეპუტატებთან ერთ-ერთი, რომელმაც მოაწერა ხელი შუამდგომლობას ახვედის ღონისძიების პატიმრობის არ გამოყენების თაობაზე კვიციანთან მიმართებაში და ეხლაც ვიზიარებ ამ პოზიციას. მიუხედავად იმისა, რომ ასევე ჩემი კოლეგების ერთი ნაწილი ამ ნაბიჯს საკმაოდ კრიტიკულად და მძაფრად აფასებდა, მიმაჩნია, რომ სისხლის სამართლის კანონის მოთხოვნების მხარდამჭერი ვიყავი, როდესაც ვამბობდი, რომ ახვედის ღონისძიება არ გამოყენებულიყო კვიციანის მიმართ, რადგან ახვედის ღონისძიება აქვს თავისი მიზნები და საფუძვლები და იმ კონკრეტულ შემთხვევაში ეს მიზნები და საფუძვლები არ ირღვეოდა. რაც შეეხება სასამართლოს გადაწყვეტილებას, მე ელემენტარულად მიჭირს მისი რევიზირება იმის გათვალისწინებით, რომ არ მაქვს ხელთ მტკიცებულები და არ ვიცნობ, თუმცა ვაპირებ, რომ მოვიძიო ეს მასალები, რადგან პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ განაჩენი უკვე გამოტანილია და როდესაც გავეცნობი მტკიცებულებებს, რის საფუძველზე სასამართლომ ეს გადაწყვეტილება გამოიტანა, მაშინ უფრო შეიძლება ცალსახა პოზიციები დავაფიქსირო ან ერთი ან მეორე მხარის სასარგებლოდ. თუმცა იმასაც ვამბობ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება მოგწონს თუ არ მოგწონს, არსებობს სამართლებრივი გზები. ეს სამართლებრივი გზები არის მეორე ინსტანციის სასამართლოში აპელაცია და შემდეგ უკვე შესაძლოა კასაციაც, თუ კი მხარე ამას გადაწყვეტს ან ერთი ან მეორე მხარე. შესაბამისად, იმ ფონზე, რა ფონზიც ამ საქმის განხილვა მიმდინარეობს, ამ ტიპის გადაწყვეტილების, ასეთი მძიმე განაჩენის გამოტანისათვის სასამართლოს უნდა ჰქონოდა, ჩემი აზრით, ძალიან მყარი არგუმენტები და ძალიან თამამი არგუმენტები. სხვა საკითხია არა მხოლოდ დამნაშავეობა, არა დამნაშავეობა, ეს არის ერთი საკითხი, ხო? ასევე სასჯელის სიმკაცრე. ამ გადასახედიდან მე მეჩვენება, ნუ ყოველ შემთხვევაში ასეთია ჩემი რა ინფორმაციაც მაქვს, ჩემი ასეთი შთაბეჭდილება, რომ განაჩენი არის ძალიან მკაცრი. მაგრამ როგორც გითხარით, კიდევ ერთხელ მე ვაპირებ, რომ შევისწავლო საქმის მასალები, ნახო ის მტკიცებულებები. ესეც იმის გათვალისწინებით, რომ გარკვეული გამოცდილება მაქვს ამ სფეროში, რომ უფრო კატეგორიული პასუხი გაქცეთ მსგავს კითხვას. და სასწავლებლის გარკვეული ნაწილი ნიშნავს მაჩერის პოლიტიკასა და მეცნიერება, მაგრამ თავის დროზე ხმამაღლის გასულ ოცნებას. თუმცა დღეს ძალიან ბევრი ადამიანი უკვე არის ოპტიმიზმელები არიან ნაწილებში, იმიტომ რომ შეინარჩუნებენ უნარობა, ციკლიკური მაგნიტარები. და თქვენ როგორ ვფიქრობთ, არის თუ არა ეს გარკვეული მიზეზი იმისთვის, რომ მოცხოვრება დაიწყოს პრეზიდენტის საპარლამენტო არჩევნები? საუბარი ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით დღეს არ გამიგია პირველად, ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით განსაკუთრებით არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები და საპარლამენტო
უმრავლესობის ცალკეული წევრების მხრიდანაც კი ყოფილა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია არის აუცილებელი ადამიანის საპარლამენტო არჩევნების ჩატარებისა, თუმცა ამისი რაიმე ფორმალური ან არაფორმალური ნიშანი მე მგონი არ ჩანს და არც კრიზისი არ ჩანს, რადგან კრიზისი მაშინ შეიძლება იყოს და ვილაპარაკოთ კრიზისზე მაშინ, როდესაც ხელისუფლება ვერ ახორციელებს კანონით მისთვის მინიჭებულ უფლებამოსილებებს და ასეთი რეალობა არ დგას, არ ჩანს არც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, არც საკანონმდებლო ხელისუფლებაში, არც გნებავთ სასამართლო ხელისუფლებაში, რაიმე ამ ტიპის მოვლენაც კი ახლა ცალკეული ტიპის რყევებსაც კი არ დავარქმევდი, ცალკეული გადაწყვეტილებები, მაგალითად საუბარი ამ თემაზე გახშირდა, თუნდაც მაშინ, როდესაც მინისტრები გადადგნენ და მაშინ, როცა უმრავლესობის შემადგენელმა ერთ-ერთმა ფრაქციამ დატოვა უმრავლესობა, თუმცა ეს უფრო პოლიტიკური პროცესის შემადგენელი ნაწილია, ვიდრე რაიმე კრიზისზე მიმანიშნებელი და ვიდრე რაიმე აუცილებლობა ადამიანის საპარლამენტო არჩევნებისა. მაგრამ თავისთავად კითხვა, რომელიც თქვენ დაიწყეთ, რომ საპარლამენტო უმრავლესობის შეუვერთდა გარკვეული ჯგუფი, არის თუ არა ეს პრობლემა? მოდით ასე ვთქვათ, კოალიცია შეიქმნა დეკლარაციის საფუძველზე და ეს დეკლარაცია არის 12 პუნქტიანი და იქ არის გაცხადებული მიზნები, თუ რა უნდა გაეკეთებინა კოალიცია ქართულ ოცნებას. ამავე დროს წინა საარჩევნო პროგრამა, რომელიც ამავე დეკლარაციაზეა დაფუძნებული და შემდეგ უკვე ორჯერ სამთავრობო პროგრამები ერთიანი და მთლიანი საქართველოსათვის, რომელიც წარმოდგენილი იქნა როგორც პირველად დამტკიცებული და ნდობა გამოცხადებული მთავრობის, ისე უკვე მეორე მთავრობისათვის. შესაბამისად, მე ასე ვფიქრობ, რომ ყველას, ვინც ამ პრინციპებს იზიარებს, ყველას, ვინც ერთგულია ამ პრინციპებისა, აქვს შესაძლებლობა და შანსი, რომ შეუერთდეს ქართულ ოცნებას ამ მიზნების განხორციელებაში. თუ ქართული ოცნების რომელიმე წევრი ან რომელიმე ჯგუფი, არ ვიცი, წარსულში რომელ მხარეს ეკუთვნოდა დაუშვათ, რომელ პოლიტიკურ ჯგუფს მიაკუთვნოდა თავის თავს, ამ პრინციპებს არ იზიარებს და ის არის ქართულ ოცნებაში, მაშინ იქნება საფრთხე. მე ჯერჯერობით ასეთ საშიშროებას ვერ ვხედავ. აი, ყოფილი ნაციონალი თუ კი აღიარებს იმ დეკლარირებულ პრინციპებს და ხარში უდგას დაუშვათ, თუნდაც თავისი ხმით, საპარლამენტო ხმით, ერთი ხმით ხარში უდგას კოალიცია ქართულ ოცნებას ამ მიზნების, დეკლარირებული მიზნების განხორციელებაში, ვის მისცა ხმა, უნდა დავუშვათ, ვის თუ რას, ხო? ამ შემთხვევაში აქ იყო ორივე ფაქტორი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა პერსონალურ საკითხს, ეს იყო თვით ბიძინა ივანიშვილის უმნიშვნელოვანეს და ძალიან დიდი მოცულობის პერსონალური ფაქტორი, რამაც გავლენა მოახდინა, რა თქმა უნდა, ამ მომრჩევლის ნების გამოხატვის დროს მათი სიმპატიები აშკარად იხრებოდა ბიძინა ივანიშვილისაკენ და ამავე დროს გარდა ვის იყო საკითხი რას და ეს საკითხი რას იყო დეკლარირებული, რომ ჩვენ გავაკეთებთ ამას, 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 ხო? და ვინც ამის გაკეთებაში მხარში დაგვიდგება ჩვენ დღეს, მე ვფიქრობ, ეს მნიშვნელოვანი, ანუ შეიძლება თუ არა პავლე სავლედ იქცეს, პირობითად ვამბობ, ხო? შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ თავარია აქ შეიძლება იყოს ასევე ნათქვამი იმის თაობაზეც, რომ ყოველთვის არ არის პოლიტიკაში შავ თეთრ ფერებში ვითარება. ხო, თუ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ამ მიზნების განხორციელება, დეკლარირებული ჩვენი წინა საარჩევნო დაპირებების რეალიზაცია, ამ წინა საარჩევნო დაპირებების რეალიზაციისათვის შეიძლება უფრო მაღალი მნიშვნელობის, უფრო მაღალი მიზანი იყოს ზუსტად ამ საქმის კეთება, ხოლო ფაკულტატური და მეორე ხარისხოვანი იყოს ამის მხარდაჭერას, ვინ გამოუცხადებს. მე იმასაც გეტყოდით, რომ არის ცალკეული შემთხვევებში ამ ორი წლის განმავლობაში პარლამენტში იმის დამადასტურებელი, როცა უმრავლესობას და უმცირესობას გამოუხატავს ერთობლივად ნება,
მაგალითად ქვეყნის საგარეო ორიენტაციის დაუშვათ, ან არსებული საგარეო პოლიტიკური საფრთხეების თაობაზე რეზოლუციების და დადგენილებების მიღების დროს უმცირესობას და უმრავლესობას, ანუ ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც ერთი და იგივე რამისთვის მხარი დაუჭერია დაუშვათ და რამდენიმე კანონთან დაკავშირებითაც იყო ასეთი შემთხვევა. და როგორ მოვიქცეთ, რახან ნაციონალური მოძრაობა აძლევს ხმას, ამიტომ უმრავლესობამ ჩავაგდოთ? არა ბატონო, თავარი არის რას ვაკეთებთ, თავარი არის როგორ ვაკეთებთ და სად მივდივართ. მე არ მგონია, რომ უმრავლესობას უნდა ჰქონდეს ამის გამო სინდისის ქეჯნა, რომ დაუშვათ უმრავლესობის წევრი გახდა ვინმე, რომელიმე ჯგუფი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ კი მაგალითად ჩვენ დეკლარირებული გვაქვს ქვეყნის საგარეო ორიენტირები, თუ კი დეკლარირებული გვაქვს ქვეყნის განვითარების შიგნით ორიენტირები, მთავარია რომ ამ ორიენტირებს არ ავსდეთ. დიახ. დიახ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პროცესი, რომელიც მიზნად ისახავს ფორმალიზებას ფაქტობრივი მდგომარეობის ანექსიისთვის უფრო მყარი სამართლებრივი საფუძვლის შექმნა და ლეგიტიმაცია სურს ჩვენს ჩრდილოეთ მეზობელს. მე იმედით ვუყურებ იქ მიმდინარე პარალელურ პროცესს, როდესაც გარკვეული ჯგუფები ცდილობენ და როგორც ჩანს ეს პროტესტი არ იქნება ერთჯერადი პროტესტი, გააპროტესტონ და ჩვენც აქ ვართ ზუსტად, როცა ვთავაზობთ ჩვენს ძმებს აფხაზეთში, რომ ჩვენთან თანაცხოვრებით შეძლებენ მხოლოდ და მხოლოდ თვითმყოფადობის გადარჩენას, იმიტომ რომ აფხაზი ეთნოსის გადარჩენის გზას მე პირადად ვხედავ მხოლოდ საქართველოსთან ერთად, იმ ხალხთან ერთად, ვისთან ერთადაც საქართველოს სახელმწიფო შეიქმნა თავის დროზე. ამიტომ ის გზა, რა გზითაც დღეს მიდის აფხაზეთის პოლიტიკური ისტებლიშმენტის ნაწილი, არის აფხაზი ხალხის, აფხაზი ეთნოსის და აფხაზების არსებობის სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი აქტივები ამ თვალსაზრისით გაგრძელდება, მათ შორის საერთაშორისო არენაზე, საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება ალბათ ნახავდით და ნახავდით, რომ იქ აქცენტები არის ცალსახად დასმული. ვფიქრობ, როგორც საჯარო, ასევე კულუარული ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოა ჩასატარებელი ამ თვალსაზრისით. მოახდენს თუ არა ეს გავლენას რუსეთის პოლიტიკაზე? ჯერჯერობით, როგორც ჩვენ ვხედავთ, და ეს არ ეხება მხოლოდ საქართველოს კომპონენტს, რუსეთი აგრძელებს ამ პოლიტიკას, ჯიუტად აგრძელებს და არესმის საერთაშორისო თანამეგობრობისა. მე ვფიქრობ, რომ იმ სანქციებმა, რომელი სანქციებიც გამოყენებული იქნა დასავლეთის მიერ რუსეთის მიმართ, გარკვეული შედეგები გამოიღო. მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ ეკონომიკური კომპონენტი აქტიურად მუშაობს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აქ მოკლევადიან შედეგებს არ უნდა ველოდეთ. ეს არის გრძელვადიანი შედეგი და ვინც უფრო მოთმინების უნარით იქნება აღჭურვილი საერთო ჯამში, იმიტომ რომ აქ ბევრი ინტერესის კვეთა ხდება ერთმანეთთან, ის უფრო მეტად მომგებიან ვითარებაში აღმოჩნდება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ჰარმონიზებულად, სინქრონში ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ერთად და მათი დახმარების, მტკიცე დახმარების იმედი უნდა გქონდეს კვლავ.